ნუ უნდა გადავსვიყავი რომ გამატარეთ ხო მეთქი. მithom ვერ მიდიოდნენ და მოწოლა თხოვეს და რომ მივედი მანქანას თანაც რომ რა უნდა მოხდეს ივანიშვილის ათი ეს უკან და გამიტაცეს და ფურგუში ნიღბიანები. სად წაგიყვანეს ვახო და აი რა მოხდა? ზემოთ სადაც 1 კილომეტრი ნახევარში. გამიტაცეს ზემოთ მინდორია ბარაკების და მცემს უნდა მოვეკარე. გამომავეკეცი. აი რას გეუბნებოდნენ? ვიცით ვინც ახართო და უნდა მოკლე ხო გამძარცეს რა. მოკლას მიპირები უნდა გამო. ნივთებიც წაგართვეს? ყველაფერი რამე მქონდა. დაწყებული გასაღები, საფულე, მობილური გამძარცეს ყველაფერი. გამძარცეს. თქვენ რას უკავშირებთ განვითარებულ მოვლენას? აი რაც დღეს ქვეყანაში ხდება პირდაპირ მაგას უკავშირებ, იმიტომ რომ გამიზნურად აგერ დავხდენ ჩემ უბანში. აი მაღაზიაში გავდიოდი, ვიცით რომ ვინც ახარ. ვიცით რომ რასაც ვაკეთებ. სახეზე ვიფარებდი ხელს, თუმცა ყველგან მიწეს აბსოლუტურად სახეზე ვიფარავდი, თორე არ ვიცი ახლა არც ჩამიხედია სახე, არც ვიცი რა.